სადაც გავივლი და გამოვილი ქალაქში არის სისუფთავე. რო ვთქვა რა სისუფთავე არის, არის სისუფთავე. არ არის დაცული, არ არის დაცული, ისე როგორც სათანადოდ უნდა იყოს. უნდა მოაგვარო. რა თქმა უნდა ადამიანებმა, თვითონ პიროვნულ ადამიანებმა უნდა მოაგვაროთ, იმიტომ რომ საზოგადოებაში გამოვდივართ და ჩვენ თვითონ უნდა დავიცვათ ეს რიგი. ამას ვერავინ ვერ მიგვითითებს, ვერც მთავრობა და რა თქმა უნდა ხელმძღვანელობაც უნდა მიექციოს ყურადღება. ახალციხე რა თქმა უნდა დიდი ქალაქი არ არის, მაგრამ დაცულია სანიტარული ზომები. რა თქმა უნდა, ყოველდღიურად ადრიანად გამოვდივარ ხოლმე და სისუფთავე სუფევს ქალაქში რა. ქალაქში სუფთა არის. ყველაფერი სუფთაა და დილდილობით ყოველთვის გვით თელი მაღაზიები გამოდიან შვილო და ყველა გვისინ. სანიტარული ნორმები არ არის ნამდვილად დაცული. ძალიან კარგი იყო როცა არსებობდა სანეპიდსადგური. ეხლა აი პატარა მოსახვევი ცოტა თვალს მოფარებული ტერიტორია ნაგვითარისავს. თითოეულ ჩვენთაგანმა უნდა დავიცვათ ჯერ. და მე რა ვიცი, მაგისი უფროსი ვინ არის, ვინ დაუდგება ყარაულად.